ჩვენ ახლა დავილაპარაკებით ირაკლი კუპრაძეს, პარტია ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივანი ჩაგვერთვება. ირაკლი, მოგესალმები, დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ თქვენი საგამოძიებო უწყებაში მისვლით. გვითხარით, რაზე ისაუბრეთ აქ კონკრეტულად და შემდეგ დაგისვამ სხვა კითხვას. დიახ, დამიბარე საგამოძიებო, სპეციალურ საგამოძიებო უწყებაში, რომელშიც ანუ რასაც საუბარ შეეხებოდა ძალიან მარტივ საქმეს, ეს არის 16 აპრილს ჩემი დაკავება, რა საქმეზეც მომანიჭეს დაზარალებული სტატუსი. უნდა ითქვას, რომ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს კარგად აქვს ნამუშევარი, მოგვაწოდეს რამდენიმე ასეული გვერდი შესაბამისი მასალები, საქმის მასალები, მათ შორის მათ მოპოვებული აქვს უკვე დაკავების და ფიზიკური დალადობის მტკიცებულებები და ფაქტები, რომელიც ვიდეო ჩანაწერებზე ასახული. სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის იდენტიფიცირება მომხდარი იმ დამნაშავე სპეცრაზმელების, რომლებიც ამ დანაშაულებრივ დავალებას ასრულებდნენ. ეს იყო პოლიტიკური ანგარიშწორების დავალება, რომელიც რა თქმა უნდა სპეცრაზმმა შეასრულა შესაბამისი დაკვეთის საფუძველზე. ეს საქმე აუცილებლად გახდება პრეცედენტული სხვა ფაქტებთან დაკავშირებით, სხვა ფაქტებთან ერთად, იმიტომ რომ მე სხვა გადახვევის დროს, მაგალითად ვიდეო ჩანაწერების გადახვევის დროს, ქონდა შესაძლებლობა სხვების დაკავების კადრებიც მენახა, სადაც აშკარად ჩანს ერთი პოლიტიკური დავალება, მეორე ანგარიშწორება და ფიზიკური ძალადობა მოქალაქეებზე, პოლიტიკოსებზე, რომლებსაც აკავებდნენ ადგილზე. ის რასაც ჩვენ სიტყვიერად საუბრობდით, დაზუსტდება იმ ვიდეო ჩანაწერებით, რომელიც გახდება აუცილებლად საჯარო, და სულ რამდენიმე დღეში საბოლოოდ მოგვაწვდიან უკვე ვიდეო კადრებსაც. გასაგებია, მადლობა ირაკლი. და ერთი კითხვა, რომელიც შეეხება ვაშინგტონში ნატოს მოსალოდნელ სამიტს, რომელიც 9-11 ივნის გაიმართება. ანუ როგორც ცნობილია, საქართველოს მოწვევა მიღებული აქვს, ამის შესახებ ობრაენმა ილაპარაკა, დიახ, საქართველო და ყველა პარტნიორი მოწვეული იქნება. აი, რა არის ახლა აქტუალური, თქვათ, აი საქართველოს მიერ მოწვევის მიღება, კონკრეტულად ვინ იქნება ამ სამიტზე წარმოდგენილი, ან თუ მიიღებენ ამ მოწვევას, რა შეიძლება ოცნების ხელისუფლების ის მიერ, ასე ვთქვათ, შედეგობრივი თვალსაზრისით რაღაც ჩამოტანილი ვნახოთ, ხო, ამერიკის შეერთებული შტატებიდან არსებული ვითარების ფონზე და სულ ბოლოს ტოტენბერგის განცხადების რო გავიხსენოთ ამის ჩათვლით. რას ფიქრობთ? დიახ, რუსული რეჟიმი ვერანერ შედეგს ვერ მოიტანს ჩვენი ქვეყნის ვერც ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში და ვერც ევრო კავშირთან ინტეგრაციის პროცესში. შეუთავსებელია რუსული რეჟიმი და ევროკავშირთან და ნატოსთან დაახლოება. წარმოუდგენელია, და ეს პირდაპირ ითქვა ჩვენ დასავლელ პარტნიორების მხრიდან, რომ არათუ რაიმე ტიპის პროგრესზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, არამედ ის მიღწეული შედეგები, რაც არსებობს, ვიზა ლიბერალიზაცია თუ მხარდაჭერა, დაფინანსება ჩვენი სამხედროების, მათი ჯანმრთელობის, ჯანდაცვის, წვრთნების და შემდეგ, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას რუსული რეჟიმის და ბიძინა ივანიშვილის დამსახურებით. ამიტომ მე არაფერს პოზიტიურს არ ველოდები. ირაკლი კობახიძე წავა იქ თავდაცვის მინისტრი, თუ ვინც უნდა წავიდეს ვიზიტით ვაშინგტონში, სამწუხაროდ არაფერი არ იქნება იმედიანი, მის გაკეთებად შეუძლია ქართულ ოცნებას. ეს აჩვენა მათმა ქმედებებმა, მათმა პოლიტიკამ და ჩვენ დასავლელ პარტნიორების იმ შეფასებებმა, რეალურმა საბოლოო შეფასებებმა, რომელმაც პირდაპირ გავლო მიჯნა ქართულ ხალხსა და რუსულ რეჟიმს შორის, ბიძინა ივანიშვილსა და მის გუნდს შორის. ამიტომ მოლოდინები საკმაოდ ცუდი მაქვს. ერთადერთი მიზეზი ალბათ, რატომაც იწვევენ ჯერ კიდევ საქართველოს სახელმწიფოს, არის ის, რომ ჩვენი პარტნიორები ხედავენ ქართველი ხალხის ნებას ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით, ნატოში ინტეგრაციასთან დაკავშირებით, და როცა ეს ნება ცდება ხელისუფლების კონკრეტულ ქმედებებს, რომელიც რუსულ ნაბიჯებშია გამოხატული, ისინი ხედავენ შესაძლებლობას სავარაუდოდ არჩევნებზე, რომელიც 4 თვეში საბოლოოდ დასვამს წერტილს, სად იქნება საქართველოს სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა,
გააგრძელებს თუ არა იმ გზას, რომელსაც 30 წლის განმავლობაში ცდილობდით, რომ მიგვეცა ფორმა შედეგებისთვის მიგვეღწია, თუ საბოლოოდ დაიხურება ყველა ტიპის შესაძლებლობა, იქნება ევროკავშირში გაწევრიანების შესაძლებლობა, რაც პირდაპირ კავშირშია კეთილდღეობასთან, მაღალ პენსიებთან, კარგ ჯანდაცვასთან, კარგი ხარისხის განათლებასთან და ასე შემდეგ. ეს იკეთები ჩვენ გვექნება თუ არ გვექნება? ამას ყველაფერს გადაწყვეტს არჩევნების შედეგი და არჩევნების ბედი 26 ოქტომბერს. ყველა მოქალაქის ყურადღება უნდა იქნეს მიმართული 26 ოქტომბრისკენ და იქ შედეგის დაყენებისკენ. წინააღმდეგ შემთხვევაში აღარც მოწვევაც კი არ იქნება და ყველაფერს დავკავდათ. მათ შორის ვიზა ლიბერალიზაციას, რომელიც ჩვენთვის, ჩვენ მილიონი მოქალაქის არის შესაძლებლობა წავიდეს ევროკავშირის ქვეყნებში. დასაქმდეს დროებით სამუშაოზე, მიიღოს მაღალი ანაზღაურება, განათლება და ასე შემდეგ. ამ სიკეთეების დაკარგვა ქართულმა ხალხმა არ უნდა დაუშვათ. ბიძინა ივანიშვილი გვაკარგვინებს ამ შესაძლებლობებს ყველას ერთად ჩვენ. მიუხედავად იმისა, რომ საკუთარი შვილები ერთი ამერიკაში ყავს, მეორე საფრანგეთში, მესამე ბრაზილიაში და ქართული ოცნების დეპუტატები ახერხებენ იმას, რომ საკუთარი შვილები დაიბადონ თავისუფალ სამყაროში, ევროკავშირში, ან ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ ჩვენ გძირავენ რუსულ ჭაობში. რასაც ჩვენ არ დაუშვებთ არანაირ შემთხვევაში, ამ ქვეყნიდან წასვლას არავინ არაპირებს, თუ ვინმე წასვლა მოუწევს მოსკოვში, ეს იქნება ბიძინა ივანიშვილი. გასაგებია და ირაკლი, ასევე დაგისვამთ კითხვას ოპოზიციაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. გუშინ რეაქციის ეთერში ნიკამელია მახალის ლიდერმა თქვა ასეთი რაღაც, რომ ჩატარდა კვლევა, რომელმაც გამოკვეთა, რომ ერთიანი სიით ოპოზიციური პარტიები ქართულ ოცნებას ვერ დაამარცხებენ და ამის შესახებ ინფორმირებული იყვნენ და არიან ასევე ოპოზიციური პარტიები. აი, რა სიტყვით ამის შესახებ, თქვენ ხართ დეკლარაციის ხელმომწერი პარტია, ასევე ნახეთ ინა ბოკუჩავას კომენტარი, რომელიც ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს აი ერთობისთვის. აი, რა პროცესთან გვაქვს ეხლა საქმე, რა სურათია რეალურად, რას ველოდებით? არ ვიცი რაიმე ერთობაში რას გულისხმობენ, მაგრამ ვიცი ლელო რას გულისხმობს ერთობაში. ერთობა არის მნიშვნელოვანი, საჭირო და აუცილებელი. რა რისთვისაც ლელო შრომობს, აქვს კონსულტაციები პროდასალურ ოპოზიციურ პარტიებთან, ჩვენი განცდა, რწმენა და კვლევები, რომლებიც ხელთვა მიუთითებს იმაზე, რომ რამდენიმე ალტერნატიული არჩევანის არსებობა არის სწორედ ის გამარჯვების ფორმულა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ჩამოაშორებს, როგორც რუსულ რეჟიმს ჩამოაშორებს ხელისუფლებას და მოიყვანს ხელისუფლებაში კოალიციურ პროდასალურ უმრავლესობას. რა პროცესში ძლელო საკუთარი თავი წარმოუდგენია ალტერნატიული ცენტრის მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილად, რომელსაც აქვს დამოუკიდებელი რესურსები, რომელსაც აქვს კომპეტენცია, რომელსაც აქვს სწორი საარჩევნო გამართული პროგრამა, როგორ უნდა გადაიჭრას პრობლემები, გარდა რუსული რეჟიმის შეცვლის ამ ქვეყნის მოქალაქეებს და მოსახლეობას. სხვადასხვა ეს არის ეკონომიკური პრობლემები, ეს არის საგარეო პოლიტიკის პრობლემები, ეს არის ჯანდაცვის და ის ყოფითი ყოველდღიური საკითხები, რომელსაც ჭირდება გადაჭრა, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, სამართლიანობის განცდის დაბრუნება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი აისახება არ მხოლოდ უბრალოდ იმაში, რომ ხელისუფლება შეიცვალოს, არამედ როგორ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში სწორი სამართლებრივი სისტემის ჩამოყალიბება და შექმნა. ისთვისაც ჩვენ ვიბრძვით, ეს კონსულტაციები ამ ეტაპზე მიმდინარეობს და უახლესი 10 დღის ფარგლებში მე მგონია, რომ იქნება შესაბამისი საბოლოო კონფიგურაციები. რაც შეეხება საერთო კვლევას, რომელიც დაანონსებულია და მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს გადაწყვეტილების მიღების პროცესზე, ხვალ გვიან საღამოს გვეცოდინება უკვე ყველას კონკრეტული ციფრები, რაზე მიუთითებენ ეს ციფრები და როგორ შეიძლება დაგეგმარება ისეთი სწორი, რომელიც იქნება შედეგზე ორიენტირებული. ლელო ყოველთვის მზად იყო კომპრომისებისთვის, როცა საქმე ეხება ეროვნულ ინტერესებს და ეს არაერთის გავიკეთებია ჩვენი ინიციატივითაც, პარტიის თავმჯდომარის ამუკა ხაზარაძის ინიციატივით, როცა მიიღებოდა გადაწყვეტილებები ერთობასთან დაკავშირებით, მორატორიუმებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ამის არ გვეშინია, ჩვენ ვართ მზად ყველაფრისთვის, როცა საქმე ეხება ეროვნულ ინტერესებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეროვნულ ინტერესებს ჩვენი დაკვირვებით, გათვლებით, კვლევებით სჭირდება სწორედ რამდენიმე ალტერნატიული ცენტრი, რომლის მთავარი ნაწილი უნდა იყოს შუა ცენტრის არსებობა, რომელიც და ერთი შეცვლის რუსულ რეჟიმს და მეორე დააზღვევს მომავალ კოალიციურ უმრავლესობას, პროდასალურ უმრავლესობას,
რომ წარსული შეცდომების გამეორება აღარ მოხდება, აღარ მოხდება მურუსიძის გადაბარება, აღარ მოხდება ირაკლი, აი მაგალითად ბოკუჩავა, რომელიც ოპოზიციურ ფრონტზე ერთობაზე ლაპარაკობს, ანუ კიდევ ერთხელ გავნეორებ, თქვენ ორივე პარტია ხართ ამ დეკლარაციის ხელმომწერები. ანუ ეს დეკლარაცია მნიშვნელოვანია განაცხადის სახით, მაგრამ როდესაც მოქმედ ანუ ტყუილად აკეთებთ დეკლარაციის ხელმოწერაზე აქცენტირებას, იმიტომ რომ ეს დეკლარაცია საკუთარ თავში მოიცავს რამდენიმე მნიშვნელოვან პუნქტს. ეს არის განაცხადის არანაირი განაცხადი არ არის. ეს დეკლარაცია არანაირად, კატეგორიულად ვამბობ, არანაირად არ გულისხმობს ერთიან სიას. ეს დეკლარაცია ეხება საარჩევნო ხმების ერთობლივად დაცვას. ეს დეკლარაცია ეხება იმას, რომ ძალადობის წინააღმდეგ არანაირი ერთობლივი მოქმედება ხარდაჭერა, რომ საარჩევნო ხმები უნდა დავიცვათ ერთად, იმიტომ რომ კომისიის წევრები, რომელ პოლიტიკურ პარტიებსაც ყავს საარჩევნო კომისიებში და საარჩევნო უბნებზე, რა თქმა უნდა არსებობდეს ხარდაჭერა ხმების დაცვის პროცესში. და როცა ლელოს კომისიის წევრი იქნება საარჩევნო უბანზე წარმოდგენილი, იქ არ ექნება ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა, ვისი ხმა იქნება დასაცავი და ვისი ხმის მოპარვას დააპირებს ქართული ხმა. ჩვენ დავიცავს ნებისმიერი პარტიის ხმას, იქნება ეს გახარია თუ სხვა მიმართულებით, შეიძლება ჩვენ ერთმანეთს მიმართ შეკითხვები გქონდეს, მაგრამ საარჩევნო ხმაა, რომ უნდა იყოს დაცული, ამას კითხვა არ დაესმის და ამას ეხება სწორედ ეს დოკუმენტი. ეხება ეს დოკუმენტი იმას, რომ ფიზიკური ძალადობის შემთხვევაში, რომელსაც ელოდება საქართველოს მოსახლეობაც და პოლიტიკური სპექტრიც, ფიზიკური ძალადობისგანაც დავიცვათ ერთმანეთს და მხარი დავუჭიროთ. ამაზეა საუბარი ამ დეკლარაციაში და არა რაიმე საარჩევნო კონფიგურაციაში. ირაკლი, გახარიას პარტია ახსენეთ და თავის დროზე ითქვა, რომ თქვენ ქონდათ მასთან დაკავშირებით კითხვები. არის მცდელობა ამ კითხვებზე პასუხის მიღების, ანუ რაიმე პროცესი მიმდინარეობს ახლა თქვენს შორის, აი რასთან გვაქვს საქმე? არა, გახარიას გუნდთან ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს არც კომუნიკაცია, არც კონსულტაცია. წარმატებებს უსურვებთ გახარიას გუნდს ბარიერის გადალახვაში, იმიტომ რომ ნებისმიერი ოპოზიციური გუნდის თუ ჯგუფის ძლიერად ყოფნა და წარმოჩენა მომდევნო საქართველოს მომდევნო მოწვევის პარლამენტში არის მნიშვნელოვანი და წარმატებებს უსურვებთ მათ ქართული ოცნების და რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. იმედი გვაქვს, რომ გვექნება მკაფიო პოზიციები მათგან, რომ რუსულ რეჟიმს არ შეუკრავს კოალიციას არანაირი პირობები. მადლობა ირაკლი, დაგემშვიდობები ირაკლი კუპრაძე. მადლობა თქვენ.